საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში კი დღეს ხევსურეთის კვირეული გაიხსნა. ქეთევან ბუდაღაშვილი იმყოფება ეროვნულ ბიბლიოთეკაში და ახლა ის მოგვიყვება კვირეულის შესახებ. დილამ მშვიდობის, ქეთევან. Делам შვიდობისა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, როგორც აღნიშნეთ, გერთდებით საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზიდან, სადაც ძალიან საინტერესო კვირეული დაიწყო სახელწოდებით გაიცანი ხევსურეთი. Აქ წარმოდგენილია ფოტოები, რომელიც გადაღებულია ხევსურეთში, ასევე ხევსურული ნაკარგები, ერთი სიტყვით, ყველაფერი, რაც საშუალებას მოგცემთ და დაგეხმარებათ, რომ უკეთესად გაიცნოთ ხევსურეთი. Პირველ რიგში ძალიან მახარებს, რომ ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზი სწორედ ამ კუთხეს დაეთმო, ერთ-ერთი ყველაზე ძველი ტრადიციის მქონე, ძალიან საინტერესო მხარეს და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ნამდვილად და ჯადოსნური მხარე და კარგი იქნება, რომ ყველა მიმოგზაუროთ ხევსურეთში. ჩვენთან ერთად დილიდან არის ქეთო ხელაძე, გამოფენის ორგანიზატორი და ეროვნული ბიბლიოთეკის სტაჟიორი, სწორედ სტაჟიორობის მოწყობილია ეს გამოფენა და დიდი მადლობა ამისთვის. ქეთო, მოდი პირველ რიგში მოგვიყევი, რას ხედავთ ახლა, რა არის გამოფენილი ჩვენთან? აქ წარმოდგენილი არის ქალბატონის ანათა გიგაურის მიერ მოქარგული ნაშრომები, ეს არის თავსაბური, როგორც ვიცი. ხევსურული ორნამენტებით არის გაფორმებული, ასევე გვაქვს წინ საფარი, ესეც ხევსურული ორნამენტებით გაფორმებული. მგონი ძალიან გამხდარი გოგონასთვის, იმიტომ რომ მე მოვისინჯე და მგონი ძალიან ვიწროა ჩემთვის. ხევსურული ორნამენტი, როგორც ვიცი, ძალიან განსხვავებულია, ხედავს კიდეც ამას ალბათ მაყურებელი. ძალიან წვრილი ნაკარგები არის ამოყვანილი, მხოლოდ წვრილი ნაკარგებით შეუძლია მუშაობა ქალბატონ სანათას, ანუ უკეთესად გამოსდის, როგორც აღნიშნა. ასევე გვაქვს აქ საყურე, სამკაული, რომელიც ვერცხლში არის ჩასმული, ნაკარგი არის ესეც, ხევსურული ორნამენტი. ნაკარგი საყურე, ძალიან საინტერესო. ვერცხლის საინტერესო. ეს არის ერთგვარი აბადოკი. ზოგადად ხევსურული სამოსი ძალიან განსხვავებულია და გამოირჩევა თავისი მორთულობით და ეს ნამუშევრებიც ალბათ იმას მოწმობს, რომ ხევსურეთში ძალიან უყვარდათ ქარგვა, ქსოვა და დღემდე არ ივიწყებენ ამ ხელობას. ეს არის შემოკერილი ჰათი, როგორც ვიცი, როგორც გვითხრეს ჩვენც, რაღაც საინტერესო ეს არის. Так аба გვაქვს აქვე, მინდა რომ ესეც ვაჩვენოთ მაყურებელს, ასევე ხევსურული ორნამენტებით, ხო? ზედანაწილი არის გაფორმებული ხევსურული ორნამენტებით, ის როგორც ქალბატონმა სანათამ აღნიშნა, ასევე მივიწყებას მიეცა უკვე ეს მსგავსი ნაკარგები და გუშინაც მასტერ კლასის დროს მსგავსი ნაკარგები შეასწავლა დაინტერესებულ საზოგადოებას. მიხარია რომ ჩვენი მაყურებელი ნახავს ახლა ამ მივიწყებულ, ასე ვთქვათ, ნაკარგს და დროს ჩაზე მინდა აუცილებლად კითხოთ. გუშინ ქონდა გახსნა, როგორც იცით, ხევსურული კვირეულის და ასევე ქონდა პრეზენტაცია ხევსურული საერო დროშის, რომელიც ანუ აქამდე არ არსებობდა და ახლა შემოიღეს და როგორც აღნიშნეს, ანუ ეს არის ჯვარი, რომელსაც მსოფლიოში ანალოგი არ აქვს. და მოკლედ ესე გაიხსნა ჩვენი ინგუშინდელი დღე, ასევე დღეს გვაქვს მეორე დღე ამ კვირეულის 5 საათზე გვექნება საჯარო ლექცია, რომელსაც აკითხავს ამირან არაბული, ეს იქნება ხევსურეთ ქართულ ლიტერატურაში და ასევე გვექნება ფილმის პრემიერა ჯვარიონი, ფილმი, რომელიც ხევსურულ ტრადიციას ეხება, როგორც ბატონმა ამირანმა აღნიშნა, ანუ ეს ტრადიცია მივიწყებული იყო და ახლა ხანს აღდგა, ანუ რაღაც ერთი კვირის პერიოდში, ანუ ჩადიან ხევსურეთში და ანუ იქ რჩებიან და ეს არის ერთგვარი ტრადიცია და ამას ეხება ეს მოკლემეტრაჟიანი ფილმი. და როგორც ვიცი, ნებისმიერ მსურველს შეუძლია რომ მოვიდეს საღამოს 5 საათზე. დიდი მადლობა, ქეთო, ყველას გელოდებით საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში და ახლა გადმოვინაცვლებ აი ამ საოცარი ფოტონამუშევრების ავტორთან, ბაბუა ალუდაურთან, დილამ შვიდობისა. პირველ რიგში სახელზე და გვარზე უნდა გკითხოთ, ფაქტობრივად უკვე წავედით ხევსურეთში. როგორ დაგარქვეს? ძალიან საინტერესო სახელი გაქვთ, ბაბუა. არა ბატონო, მე მქვია ბაბუა არის საკუთარი სახელი და ჩემ სოფელში სადაც 14 კომლი ცხოვრობ და სამნი ვიყავით ბაბუა. ბაბა, შვილიშვილები ყავთ, ხო? შვილიშვილები რა თქმა უნდა ხუთი. მოდით ახლა შვილიშვილის დაბადებისთვის. მიულოცოთ თქვენ შვილიშვილს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მოდით ახლა ამ ფოტოებზე მოგვიყევით, დაიწყოთ აი პირველი ძალიან საინტერესო ფოტო ჩანს, მოგვიყევით სად არის გადაღებული და როდის ახერხებთ რომ აი ეს ფოტოები გადაიღოთ? ყველგან ხევსურეთი არ არის, მაგრამ მიმდებარე კუთხეებია რა მნიშვნელობა აქვს, მაგას მე ჩვენი სამსახური არის ტურიზმი, კულტურული მემკვიდრეობის დაცვა და ტურიზმი მარტო ერთ ლოკალურ კუთხეში ვერ იქნება, მეზობელი კუთხე ხების გარშე, ეს გუდამაყარია მაგალითად, ათნოხი, საოცრად რამაზი სოფელი. აი ეს დათოვლილი სოფლის ალბომზე და მისეული ფოტოების არის. ეს ხდის ხეობაში არის, ყაზბეგში, მწერვალის შინო, 4200 მეტრია ზღვის დონიდან. აი აქ მგონი მუცოს უხედავ, ხო? მუცოს ვეღარ ნახავთ, იმიტომ რომ
ისე დონეზე იყო დანგრეული, რომ ვერავინ არ წარმოედგენდა მის აღდგენას. Ехла муцуарис галамозებული, მაგრამ ესაც თავისებური ხიბლია, როცა ეს არის ისტორიული ფოტო, როგორც მივხვდი. უფრო უკეთეს მუცოს ნახოთ თუ მომზანდებით. აქ რაღაც ძალიან საინტერესო ისტორია მომიყევით, ეს მწვერვალი არის ლადო ასათიანის სახელობის. ჭიუხების მასივი ერთ-ერთი ძალიან პოპულარული მარშრუტი არის ხევსურეთში, ყაზბეგში, გუდამაყარში, კვანძია ამ ჭიუხების მასივის აქ და ეს არის როშკის მხრიდან. მწვერვალს რომელსაც ხედავთ, თქვია ლადო ასათიანი. Батони Шота Мирианашвилис группа 1970-იან წლებში დაარქვა, 2017-ში იყო ლადო ასათიანის 100 წლის იუბილე და ბოლოს მაშინ ვიყავით წეროზე, აქეთ აღმაშენებელი არჩანს. ულამაზესი მარშრუტია აქ დაბლა. მე არ ვიცოდი რომ ლადო ასათიანის მწვერვალი არსებობს და ძალიან სასიხარულო და ბატონი ბაბუა 14 ჯერ არის მყინვარ წვერზე ნამყოფი, ხო? როგორც გავიგე, რამდენი წლის ბრძანდებით? 66-ის. მოდით ახლა ბოლოსკენ რომ წავიდეთ, გკითხავთ. მეგობრებო, მომილოცეთ 33 პლუს 33 ასე. თქვენთვის როგორია ხევსურეთი პირველ რიგში გითხარით, როგორც ვიცი ახლა დაცრილია და რას ისურვებით თქვენი კუთხისთვის? სევდიანია, რადგან ბავშვობაში მაგათაც ჩემ სოფელში იყო სკოლა დაწყებით, სადაც 24 მოსწავლეს სწავლობდით, ქეთელაურები და ალუდაურები და ახლა დიდი ხანია სკოლა კი არ მოსახლეობას აღარ არის ამთრობით, მithumite ზაფხულში ადის 4-5 ოჯახი, მაგრამ აი ბოლო წლებში ტურიზმმა ცოტა ინტერესი გაუჩინა, საოჯახო სასტუმროები, კვების ობიექტები, ასევე ცხენების გაქირევება არის და არის გზის მშენებლობა დაიწყო, ფართოვდება შატილამდე გზა ჟინვალიდან და არის პერსპექტივა, რომ ალბათ უახლოეს ხანში ცოტა უფრო მეტი ინტერესი გაჩნდება და დაუბრუნდება თავის სამკვიდრო ზაფხულობით მაინც მოსახლეობა, რომ გაუჩნდა ცოტა შემოსავალი. ახლა ბევრი არა, მაგრამ პირობები ბუნებრივია, მაინც ძნელია. კი ბატონო, ვისურვებდი რომ უფრო მეტი ყურადღება მივაქციოთ ხევსურეთს, იმიტომ რომ ეს კუთხე ამას ნამდვილად იმსახურებს. ვისაც გსურთ რომ უკეთესად გაიცნოთ ხევსურეთი და ჯერ ვერ ახერხებთ იქ მოგზაურობა, შეგიძლიათ მობრძანდეთ დღეს საღამოს 5 საათზე საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში და ძალიან ბევრ ამას გაიგებთ ხევსურეთის შესახებ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა ქეთინა ბუდაღაშვილს და მის სტუმრებს, ასე რომ ეწვიეთ პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკას და დაათვალიერეთ გამოფენა.